როგორც მებაყე ბუნებას ვეფერები აი ამ ლექსს და იქნება აი ამ ლექსს ნატეფრე შინაარსით მიხვდით. ბალახს რომ ფეხი დავადგა, იქნება რამე ეკინოს. ცხარე ქვითინით ატირდეს ცრემლები გადმოედინოს. ყვავილი მე რომ მოუწყვიტო იქნება ლახსა ედებსა ამოეკლიჯოს თვით გულისევ და მიუგვარო გედებსა. ხე რომ მოუჭრა და დავჩიხო იქნება რისი თქმა უნდა ამ სამყაროსთვის ჩურჩულით ნება რომ ავხმაურდა ჭიანჭველა რომ გავსრისო იქნება როგორ ვუყვარო არ იქნებ გულისა სიღრმეში ტყობის ფიქრება სულ ყავარ ბაჭია ტყეში რომ მოკლა იქნება ლაღი ცხოვრება უნდა მას ჩემზე ძალიან ღმერთს კი ეს ემახსოვრება ყველა ამ ცოდვის ჩამდე პატიებას ხო ბუნებას მან მაპატიოს იქნება და აღარ ავყრე წდუნებას. აია, აია. ძალიან დიდი სიყვარულით. აია, კიდე გათმევინებ ლექსებს, კიდე. მოგვიანებით. მუსიკა ეხლა. აა, ჯდება. ჩამ გამოთიშე ხოლმე. არა, იმანა დატენე. ეს ჯობია გამოთიშოთ ხოლმე, არა? ჩადებ და დატენი? აა, ჩადე აბა ახალი. ჩადე ახალი. აბა რას გეტყვის ეს სუფრა? Facebook-ზე უნდა დავდო თქვენი ისა. ავაფეთქე Facebook-ი. სად არის ბიჭო ის ქალი, ქალი? ნახევარი ქალი და ნახევარი კაცი როა და ხვალ მივდივართ ნატახტარში ჩვენ. მიგვყავს ის ქალი და ვაკეთებთ გრუპენ შეხვედრას. გრუპენ ფიურერ. გრუპენ ფიურერ გაჭახ. გაჭახ შედაბრედილო შენ. ურეკავ მერაბას და არ იღებს ტელეფონს. მაგარი ღვინოა. თავკვერია ბიჭო, თავკვერი. თავკვერია, თავკვერი. ზაზა ეწევა სიგარეტს. ესეც არაჩვეულებრივი ღვინოა. ესეც ეგ არის, რას არის ბიჭო, ეგ არის. ეს არის იოსებ ვისარიონოვიჩი რო სვავდა რა. დავა ბიჭო, ნუ სვავ ნაპიტოყეს. სიბერეში დაგიტოყე. თეთრი ღვინო დალიე, ეს მოსა მეაყონე გემოსთვის. მე მარხაზე ვარ და ხედა გამომდინარე. მერე ჭამე სამარხო. ჭამე სამარხო რაღაცეები. მიდით, მიდით. აბა, რავი, დავდივარ ესე იქით-აქეთ რაღაცეებს გადავიღებ, Facebook-ზე დავდებ და მერე ნახავთ თქვენ იმეებს, რა ქვია, სურათებს. შენ რასაც ვერ გადაიღებ, მე გადავიღებ. და მერე გავუცვალოთ ერთმანეთს. Facebook-ი ავაფეთქე ბიჭო, Facebook-ი, ხო? ავაფეთქე Facebook-ი, მარინა აფხაზავა მწერს, ნიუ-იორკიდან რეებს აწერო ბიჭო. აქ მომწერე პატარა ჩატშიო. ჩატში რა მითხრა, რა მინდა, მეთქი ჩათლახი ხო არა ვარ მაგის დედამოდი. ჩატი რა. მუსიკოსებო, გიზოს რო ეკადრება ერთი ისეთი ქარაგული ეს ცნობილი ოპერატორი ყოფილა ბიჭო და ის საღამოებს აწყობენ და ვისტავკებს და მთელი ამბავი აქვს ამას, ხო? აბა პაპიროსი, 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 პაპიროსი. პაპიროსი, პაპიროსი. მაგას დაბადების დღეზე რატო არ იყავი და? ზაპოი ქონდაო, ზაპოიო. რას ხარ, რას? არა ხარ გადაღებული ვიდეოში. რას? როგორ არის ვიდეოზე ჩემ საშა ხელზე საკოცლება, ვერ მიცანი. შამილა, შამილა, შამილა. იქ იყავი, ხო? პერვა კლასნიცა. ატმა კლასნიცა, ეს ჩემი ნათესავი. აგენ მარტიონის გაზრდილი, კრისტანა. მოგიყვანეთ სულ ყველა ერთად. იცი რა? აი ამის იდეაა ეს აყოფნა. აკა? რასალის მაშინ. Უშორეს.